მასტოლოგიის ევროპისა და აზიის ასოციაცია ეურმა მართავს საერთაშორისო კონფერენციას და ამის შესახებ დეტალებს უკვე ანიჭა მოგიცა მოგყვება ვნახოთ სიუჟეტში. პირველად საქართველოში საერთაშორისო კონფერენცია ევრამა თბილისი 2015 ტარდება. კონფერენციის მიზანია კლინიკური ონკოლოგიისა და მამოლოგიის მიმართულებით, ძუძუს კიბოს დიაგნოსტიკის, მკურნალობისა და რეკონსტრუქციული ქირურგიის თანამედროვე მიღწევების გაცნობა. ევრამა თბილისი 2015 თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პირველი საუნივერსიტეტო კლინიკის ორგანიზებით ტარდება. ძუძუს კიბო მედიკო-სოციალური პრობლემაა უკანასკნელ პერიოდში. ახალგაზრდობის და მედიცინით ხასიათდება, ეს დაავადება შეიძლება შეეხოს 8 ქალიდან რომელიმეს, ამდენად ჩვენ ვფიქრობთ, რომ იმდენად აქტუალური პრობლემაა, ამაზე ხშირად უნდა ვისაუბროთ. აქ ტარდება ძუძუს ონკოპლასტიკური ორგანოს შემანარჩუნებელი ოპერაცია ძუძუს კიბოს გამო, სწორედ ამ და სხვა საინტერესო დეტალებზე ჩვენ ვიწვევთ სასაუბროთ ჩვენს კონფერენციაზე უცხოელ იტალიელ კოლეგებს მილანის ონკოცენტრიდან. კონფერენციის ფარგლებში ძუძუს კიბოს თანამედროვე მკურნალობის ევროპულ გამოცდილებას როგორც ექიმის სპეციალისტები, ისე მომავალი ექიმები გაიზიარებენ. დაავადება დასაწყის ეტაპზე თითქმის 100%-ით განკურნებადია. შემდგომ ეტაპებზე თანამედროვე მკურნალობის მეთოდების დანერგვასთან ერთად მკვეთრად და მკვეთრად მატულობს გამოჯანმრთელების დაავადებისგან გარდაჩენადობის მაჩვენებელი. ჩვენ ვურჩევთ მათ, რომ გვანძოვანი წარმონაქმნის აღმოჩენის შემთხვევაში არც ერთ შემთხვევაში არ ჩავარდნენ პანიკაში, რომ 70% შემთხვევაში ეს კეთილთვისებიანი მდგომარეობაა, მიმართონ დროულად ექიმებს. კვალიფიციურ სამედიცინო დაწესებულებებს, ჩაიტარონ ადეკვატური დიაგნოსტიკა და სათანადო მკურნალობა. ლექცია სემინარები 4-5 დეკემბერს პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში ჩატარდება და მასში მონაწილეობას როგორც ქართველი, ისე უცხოელი მამოლოგები, ონკოლოგები, რადიოლოგები და სხივური თერაპიის სპეციალისტები მიიღებენ. და სპორტის ამბების დროც არის უკვე. ნამდვილად, რა მალე გავიდა.